მისი ნიჭი მსოფლიოში გავრცელდა. ამერიკული წარმატება მრავალფეროვნად იშლება და სხვადასხვა მწვერვალს აღწევს დროთა განმავლობაში. საქართველოსთან კავშირი არ წყდება და სამშობლოში დაბრუნება ახალ ინსპირაციას აჩენს, თამამად შეიძლება ითქვას. საერთაშორისო გამოფენები, აღფრთოვანებული დამთვალიერებელი და ხელოვნების ზეიმი, კვლავ ნარატივით, თამამად შეიძლება ასე ითქვას. მხატვარი თიკო სანიკიძე ამბის თხრობით. მხატვარი ერთ-ერთი რეგალიაა, თუმცა თიკოს უკვე მრავალი განშტოება აქვს რეგალიებისაც, საქმიანობისაც, თანაბრად არც ერთს არ აკლებს ყურადღებას და მნიშვნელობას, რაც ძალიან მნიშვნელოვნად, რა თქმა უნდა, უკვე აისახება წარმატებაში და ჩვენთვის აამაყო წარმატებაში. თიკო, როგორ გრძნობთ თავს ჩვენთან ამ სტუდიაში? არ შეხვედრი ვართ ერთმანეთს. შეხვედრი ვართ. მოგესალმები გვანცა, მივესალმები შენს მაყურებელს. ძალიან მიხარია, როგორც იქნა გადატვირთული გრაფიკის შემდეგ მოვახერხე და შენთან ვარ დღეს სტუდიაში. ძალიან მიხარია, რომ საქართველოში ჩამოხვედი, მიხარია, რომ გამოგიჭირეთ ამ პერიოდში და მიხარია, რომ ძალიან ბევრი სიახლით მოხვედი დახუნძლული. თუმცა მინდა დავიწყო, რა თქმა უნდა, გავახსენო ჩვენს მაყურებელს ის პირველი ნაბიჯები, ის კარიერული წინსვლა, ის არაჩვეულებრივი გამოფენები, აღფრთოვანებული დამთვალიერებელი, როგორც უკვე აღნიშნე, არქიტექტურა თიკოს ცხოვრებაში, მხატვრობა, ახლა უკვე მწერლობაზეც გადავინაცვლეთ, რასაც ცალკე დროს დაუთმობ, ცხადია. დავიწყოთ საუბარი სწორედ ერთ-ერთი წარმატებით, ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი ნახატი ბუ, რომელიც არ არის ერთადერთი საყვარელი ნახატი, თამამად შეიძლება ითქვას, მე პირადად ამ გალერეაში არჩევანის გაკეთება მიჭირს ხოლმე, იმიტომ რომ იმდენად რეალისტურია, იმდენად ღრმაა, იმდენად მნიშვნელოვანია, იმდენად დეტალურია, რომ კიდევ ერთხელ უნდა აღინიშნოს მსოფლიო აღაფრთოვანად. ჩვენ გვიამაყება, რომ სწორედ საქართველოდან ჩვენ მეგობარი თიკო ასე აღაფრთოვანებს მთელ საზოგადოებას. ბუ, რომელიც 100 საუკეთესო მხატვართა შორის გამოიფინა და აღიარებაც მოიპოვა. მოგვიყევით ამ აღიარების შესახებ. ბუ ფაქტიურად რამოდენიმე გამოფენის და კონკურსის გამარჯვებული, არ მახსოვს თითქმის, ისე წამყვანი კონკურსები ამერიკაში გამეგზავნოს ეს ნამუშევარი და აღიარება არ მოიპოვებინოს. თითქმის სულ ჯილდოებით ბრუნდება. ერთ-ერთი ესეთი სერიოზული წარმატება, რომელიც ბუს მოხვა, იყო 2020 წელს. ეს იყო ციფრული გამოფენა, რომელსაც ასპონსორებდა NBC Universal-ი და სოთბის ცნობილი აუქციონი. გამოფენა ჩატარდა World Trade Center-ში, ეს არის ნიუ-იორკში ერთ-ერთი წამყვანი მსოფლიო სავაჭრო ცენტრი. და უზარმაზარ ციფრულ ეკრანებზე ჩემი ნამუშევარი ბუ, მათ შორის კიდევ 4 ნამუშევარი. ამაყად ამერიკის ჩვენთვის საამაყოთ. აუცებდა ამერიკელ დამთვალიერებელს. აი, ძალიან მნიშვნელოვანია თიკო აი ამ დროს. ასეთი ნიჭიერი ადამიანის, მე თავმათ ვამბობ ამას, იმიტომ რომ ამაზე ყველავთან ხვდებით და ზოგადად შეუძლებელია ამის არ აღნიშნა, განსაკუთრებით ნარატივში, მინდა რომ ეს კარგად დავინახოთ და ხაზი გავუსვათ. ემოცია სწორედ ასეთი ნამუშევრის აღიარების შემდეგ, იმიტომ რომ თიკო ყველა ნამუშევარს მე როგორც ვიცი, ქმნის დიდი სიყვარულით, დიდი მონდომებით, სკრუპულოზობით და ძალიან საინტერესოა სწორედ სამუშაო პროცესი. ის ინსპირაცია საიდან მოდის? თუმცა ამის აღიარება შემდეგ განსაკუთრებულ მოტივაციას გმატებ, დარწმუნებული ვარ, კიდევ სამომავლო სამუშაო კარიერის განმავლობაში. რა იყო ის ემოცია, რომელიც ბუმ მოიტანა აღიარების შემდეგ? არ ველოდებოდი მართალი რომ გითხრათ, იმიტომ რომ სოფლიოს 100 საუკეთესო მხატვარი იღებდა ჩემთან ერთად ამ გამოფენაში მონაწილეობას და ჩემთვის ძალიან სასიყვარულო იყო ამ ნამუშევრის წინაპლანზე წამოწევა. ამას მოყვა ძალიან დიდი დაინტერესება ცნობილ ესეთი გამოცემები არის, ჟურნალი არტისტონის ობსერვიკა, რომლებიც წერენ და პოპულარიზაციას უწევენ მხატვრებს ამერიკაში. მათთან გავაფორმე კონტრაქტი და აქტიურად დღემდე თანამშრომლობ, იბეჭდება ჩემი ნამუშევრები და ეს ხელს უწყობს ჩემი ნამუშევრების რეალიზებას ამერიკაში. და საქართველოს პოპულარიზაციას მათ შორის. რა თქმა უნდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ. აი მე ემოციების გარეშე ვერ უყურებ, ახლა კადრები გადის სწორედ თიკო სანიკიძის ნამუშევრების. ემოციის გარეშე შეუძლებელია თითოეული ნახატი დაათვალიერო, იმიტომ რომ იმდენად ღრმაა და იმდენად დეტალურია თითო კუნჭული, რომ სხვადასხვა ინსპირაციაში გაყავხარ. გამოფენის სხვადასხვა მრავალფეროვნებაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ დავისაუბროთ, თუმცა სანამ გამოფენებზე გადავალთ, რომელიც სხვა შორის ერთ-ერთი საქართველოში უნდა გამართოს, რაც მე ყველაზე მეტად მახარებს და დარ ნებული ვარ უამრავ ადამიანს ახარებს. მწერლობაზე უნდა გადავინაცვლოთ ახალი ინსპირაცია თიკოს ცხოვრებაში. მაქვს არაჩვეულებრივი წიგნი მაგიდაზე, რომელიც მინდა რომ დავათვალიერო, თუ შეიძლება რომ გადმოვიდეთ. შენთვის სამახსოვროდ. უღმესი მადლობა. სამახსოვროდ, ძალიან საჩუქრებში პრინციპში განებივრებული ვარ თიკოსგან და ძალიან მახარებს სწორედ ეს მავსებს ფრიად. მიხეილ სანიკიძე, თუ შეიძლება მოუყვეთ ფიქრები ზღვასთან, ლექსების კრებულია, როგორც ახლა ხედა. მნიშვნელოვანია, რა არის მაინსპირირებელი ამ წიგნის დაწერისა?
ბიოგრაფიასაც ხედავ აქვე და არაჩვეულებრივ ლექსებს, თანაც ილუსტრაციებით. საინტერესოა, რას გულისხმობს ეს წიგნი, როდის გაკეთება პრეზენტაცია და რატომ არის ასეთი მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ქართული საზოგადოებისთვის. Მე მყავდა პოეტი ბაბუა, მიხეილ სანიკიძე, რომელიც იყო საბჭოთა პოეტი. Და მაშინ ხა იმდენად არ ექცეოდა, რთული იყო გამოცემა ზოგადად ლექსების კრებულის და ასე ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ მეგობრობდა და ძალიან კარგად იცნობდა ჩვენს მწერლებს, კონსტანტინე გამსახურდიას, გალაქტიონ ტაბიძეს და ასე შემდეგ, მის მაინც რაღაცნაირად შდილში იყო მოქცეული და ყოველთვის პრობლემატური იყო მაშინ ამ ლექსების კრებულის გამოცემა და ამერიკაში წავედი, გადავედი, მაშინ ჩავიფიქრე, რომ მე ამ სურვილს აუცილებლად აუსრულებ ბაბუას. საწყისშივე ჩაიფიქრე. საწყისშივე ჩავიფიქრე, რამოდენიმე წელი მუშაობდით ამ ხელნაწერების დამუშავებაზე, დამეხმარა ძალიან კარგი რედაქტორი, ქალბატონ ნინო ლურსმანაშვილი. წიგნი გავაფორმეთ ჩემი ნახატებით. კი, აი ახლა ვათვალიერებდა უთხრები, სანამ ლექსების წაკითხვის საშუალება მომეცემა, ჩემ ნახატებით უთხრები. დიახ, და ამ წიგნის პრეზენტაციას გეგმავ მომავალ წელს ნოემბერში ჩემ სოლო გამოფენას, რომელშიც აუცილებლად დაგვიწერებთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმოუდგენელია მე არ ვიყო ამ გამოფენაზე. არ დაუშვებ ამ ფაქტს ფაქტობრივად, ძალიან מחარებს თითოეული წინ გადადგმული ნაბიჯი ფიქრების ზღვასთან. პირველად ექსკლუზიურად შენ გადმოგცე ეს. უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა. ჩვენ ამის შედეგზე უკვე როცა შევითავისებ, არა მხოლოდ რა თქმა უნდა, გავითავისებ ლექსებსაც და აი ცნობილი ბუ კიდევ ერთხელ მაყურებელს მინდა ვაჩვენო, რომელზეც ახლა საუბრობდით. კი, ახკმადია ნამდვილად. ეს არის არა მხოლოდ ერთი ნახატი, რომელიც მსოფლიოს აღფრთოვანებს, ესეც უნდა აღინიშნოს, არამედ მრავალფეროვნება გვაქვს აქ სწორედ მხატვრობაშიც და ეს ილუსტრაციებით ძალიან מחარებს ამ შინაარსიან ლექსებთან ერთად. გადახედვა მოვასწარი რამდენიმეს, თუმცა შინაარსის გადმოცემა შემეძლება მაშინ, როცა კარგად გავითავისებ წიგნის ფიქრების ზღვასთან. თიკო, მნიშვნელოვანია დღევანდელი საქმიანობა ამერიკაში. დავიწყოთ საწყისში, გავახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რატომ გადაწყდა თიკო სანიკიძის ამერიკაში წასვლა, რა იყო ის პირველი საქმეთიც დაიწყეს სწორედ განვითარება საქმეში და დღეს უკვე ამდენი წლის განმავლობაში შედეგად რა გვაქვს, რა საიდან მოდის ის კმაყოფილება, რომელიც გაგრძელებინებს სწორედ ასეთ აქტიურ საქმიან ცხოვრებას. სანამ ამერიკაში გადავწყვეტდი, ასე ვთქვათ, წასვლას, მე მქონდა ძალიან 10 წლის სადღაც გამოცდილება არქიტექტურაში და ინტერიერის დიზაინ, პროფესიით არქიტექტორი ვარ. და მივხვდი, რომ აი აქ თითქოს აი აქ ამოვწურე ჩემი შესაძლებლობები და მინდოდა, რომ უფრო ფართო მასშტაბებზე გავსულიყავი და უფრო მეტად მომეხტინა რეალიზება თუნდაც ჩემი პროექტების, თუნდაც ნიჭის. 2016 წელს გადავწყვიტე ამერიკაში გამგზავრება. ეს იყო სოფლიოში ტოპ 5-ეულში შედის ეს აგორა გალერი, მოწვევით ჩავედი. იქ მქონდა ძალიან კარგი გამოფენა, რასაც მე ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა. და ასევე მალევე გავაფორმე კონტრაქტი და დავიწყე ერთ-ერთ წამყვან კომპანიასთან თანამშრომლობა. ეს იყო Gilbert Displays, ესეთი კომპანია, რომელიც აკეთებს საგამოფენო სივრცეების დიზაინებს. და აქ ვიყავი ერთ-ერთი წამყვანი დიზაინერი. ჩვენი თანამშრომლობა ერთ წელიწადს გაგრძელდა, შემდეგ დავბრუნდი მანჰეტენზე, ერთ-ერთ ისე ცნობილ წამყვან კომპანიაში და თითქმის 6 წელია უკვე ამ კომპანიაში წარმატებით განვაგრძობ არქიტექტურის პოზიციაზე. თუმცა ეს არქიტექტურული აქტიური სამუშაო გრაფიკი არ გიშლის ხელს სხვადასხვა საქმეებში დააბანდო კლავშენი ნიჭი და საქმეების სწორედ წარმატებით შესრულების აი ეს ინსპირაცია, რომელიც მინდა რომ აღვნიშნოთ. Art Show International Gallery-ში გამოფენა მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ. პარალელურად იმდენ მნიშვნელოვან საქმეს აკეთებ, იმიტომ რომ მე ვიცი რა არის ერთი საქმის პროფესიონალიზმი ამერიკაში. უცხო ქვეყანაში წარმატების მიღწევა ცხადია, ძალიან რთულია, ჩვენ ამაზე არაერთხელ ვისაუბრია. ამ საფეხურზე მიღწევა და შემდეგ ამ საფეხურს კიდე უამრავი საფეხურის დამატება, რომელიც იწვევს საქართველოს შენი სამშობლოს სიამაყეს და აღფრთოვანებას უცხო ქვეყნის მოქალაქეების, ძალიან რთულია. თუმცა ამის მობილიზება თიკო სანიკიძემ შეძლო და წარმატებით განაგრძობს სწორედ ამ გზით სვლას, რაც ჩემთვის ძალიან მაინსპირირებელია, თამამად შეიძლება ითქვას. ფენებზე გავაკეთოთ კონცენტრირება. იცრა არის, მე ზოგადად ძალიან შრომის მოყვარე ადამიანი ვარ და არ მიყვარს უსაქმოდ გაჩერება. ყოველთვის ვცდილობ, რომ ყოველი წუთი წამი დავგეგმო, მაქსიმალურად კარგად გაყოფიერად გამოვიყენო. და
ჯერჯერობით გამომდის, იმიტომ რომ ვერ ველევი, ვერც არქიტექტურას, ვერც დიზაინს, ვერც მხატვრობას, ამ სამ პროფესიას თითქმის ერთად. ახლა უკვე პოეზიას გახდა ინსპირაცია? პოეზია ნაკლებად, ნუ მაგრამ ხა ბაბუის ინსპირაციით კი ბატონო შექმნილი ლექსების კრებული. რამდენი ხანი მუშაობდით ამ წიგნზე? დაახლოებით 2 წელი. და იმიტომ რომ ეს ნამუშევრები, უბრალოდ ლექსები ძირითადად ხელნაწერები იყო, ამის ამოკრეფა დამჭირდა, ზათითაოდ გარჩევა, შემდეგ უკვე დამუშავებაზე დამეხმარა პროფესიონალები და მე უკვე ნახატებს ვარჩევდი, როგორ შეიძლება მომერგო, რომელი მოუხდებოდა ლექსებს და ასე შემდეგ. პრინციპში ნახატებით ყველაფერი გასაგებია, ლექსი შინაარს გულისხმობ, ძალიან საინტერესოდ დავათვალიერე და მე როგორც უკვე შევთანხმდით, განვიხილოთ ერთად ლექსების კრებული. საინტერესოა, აი, სწორედ ლექსების კრებულზე აღნიშნე, რომ საწყისშივე ამერიკაში რომ წახვედი, ეს ჰქონდა ჩაფიქრებული, რომ გაგკეთებინე. დარჩა თუ არა კიდევ რომელიმე მიზანი, რომელიც ჯერ კიდევ შესასრულებელია და სამომავლოდ აუცილებლად განახორციელებს? აქტიურად ვარ ჩართული ხა სხვადასხვა პროექტებში. ძალიან მინდა რომ საქართველოში გავაკეთო ნოემბერში სოლო გამოფენა, იმიტომ რომ ამ გამოფენას ძალიან პასუხისმგებლობით ვეკიდებით. ჩემთვის მნიშვნელოვანია, ანუ დაბრუნება ამდენი წლის შემდეგ. ეს არის ძალიან მამოტივირებელი, რომ ქართველ, ანუ გარდა იმისა, რომ ხა უცხოეთში აღიარება მაქვს, არ მინდა რომ საქართველოს მოვაკლოს. მე საუბნიშნე საწყისში ზუსტად, რომ თიკო სწორედ ეს ინსპირაცია აქვს, აუცილებლად უკავშირებს საქართველოს თავის წარმატებას. ეს წლებია, წლების განმავლობაში გაგვირდებით და ძალიან מחარებს, იმიტომ რომ განსაკუთრებული სენსიტივები კვლავ სამშობლოს უკავშირდება, ბუნებრივია. კარგია საერთაშორისო აღიარება წარმატება, თუმცა საქართველოში დაბრუნება ჩვენთვის განსაკუთრებით მაინსპირირებელია და מחარებს ის სამომავლო საქმეები, რომელსაც კვლავ საქართველოს უკავშირდება. ჩვენ ამაზე გვისაუბრია ადრეც და ყოველთვის უკავშირებდი საქართველოს სხვადასხვა წარმატებას. 2024 წელს გველოდება ეს გამოფენა. ზუსტად ვიცით უკვე რომელი თვე იქნება? ნოემბრის თვეში მაქვს დაგეგმილი. რიცხვს არ ვამბობთ ჯერ? რიცხვს არ ვამბობთ ჯერჯერობით, იმიტომ რომ რაღაცები იცვლება ხოლმე და ზუსტად აუცილებლად დავანონსებ ამ ყველაფერს. გარდა ამისა 24 წელს კალიფორნიაში გამოდის ესეთი სამუზეუმო ხარისხის წიგნის კრებული. რომელშიც შევა ჩემი ნამუშევრები, კონტრაქტი უკვე გავაფორმე იქაურ არტ პრომოუშენ კომპანიასთან. ეს კომპანია ჩემთვის იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ შემდეგ პრომოუშენს უკეთებს მხატვრებს ამერიკაში, არა მარტო ამერიკაში, უმსხვილეს არტ ექსპოებზე. ეს წიგნები იგზავნება კალიფორნიაში, სან-დიეგოში, ნიუ-იორკში, ტოკიოში, მათ შორის და ამას შემდეგ მოყვება ძალიან დიდი აღიარება, რეალიზებას უწევს ჩემი ნამუშევრები. და ეს ჩემთვის ძალიან სასიხარულო და ძალიან გულისფანცხალით ველოდები ამ წიგნის გამოცემას. ჩვენ ამ გულისფანცხალში შემოგიერთდებით ხადია, იმიტომ რომ ერთად გვიცემს გული, როდესაც წარმატებაზე ვსაუბრობთ ქვეყანაში. არა მხოლოდ ქვეყნის წარმატებაა ეს, არა მხოლოდ თითოეული ჩვენთაგანის წარმატება და ძალიან מחარებს, რომ სწორედ საერთაშორისო აი ესეთი აქტივობით მткиცენ ნაბიჯებით წინ მივდივართ. თიკო, 2023 წელი კიდევ იყო გამორჩეული სხვადასხვა საკითხით. ზოგადად თიკო სანიკიძის ცხოვრებას, როგორც თავად აღნიშნე, არც ერთ მომენტს და წუთს არ ტოვებ, ყოველთვის განვითარებაზე ხარ ორიენტირებული და ცხადია წარმატების მოლოდინში ვართ ჩვენც, იმიტომ რომ ამას შეგვაჩვიეთ იყვამდე წლის განმავლობაში. რით იყო გამორჩეული კიდევ 2023 წელი და რა არის ის მთავარი სურვილი, რომლისკენაც მიდიხარ? 23 წელი გავხსენი, ასე ვთქვათ, ფლორენციაში ესეთი საინტერესო გამოფენით, ფლორენციის შუაგულში ესეთი თანამედროვე ხელოვნების გალერეაში, ფირენცე კონტემპორარი ქვია ამ გალერეას, მქონდა გამოფენა. შემდეგ სანამ ჩამოვიდოდი ივნისში კონექტიკუტში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, გავიმარჯვე ისევ კონკურსში და იქ არის ესეთი თანამედროვე ხელოვნების ძველი 1976 წელს არის დაარსებული ეს აკადემია. იქ ქონდა გამოფენა და არ ველოდებოდი და არა ბუმ. ჩემ ერთ-ერთმა საუკეთესო ნამუშევრებმა ესეთი გიტარაზე უკრავს ესეთი გიტარისტია ნამუშევარმა აიღო პირველი ადგილი გადმოცემაში. თითები რომ ჩასწია და ამ ნახატის შექმნასაც ესეთი ისტორია აქვს. შემთხვევით იტალიაში მოხვდი კონცერტზე ესეთი გიტარისტის, რომელსაც მე არ ვიცნობდი. და თავიდან მეგონა რომ ძალიან მოსაწყენი კონცერტი იქნებოდა, მაგრამ როგორც კი კლავიშებს შეეხო ეს პიანისტი, გიტარისტი, საერთოდ მუსიკის ინსპირაციაც მთელი
დარბაზი მოაჯილდოვა და იქიდან იმდენად ახთოვანებული გამოვედი, რომ გადავწყვიტე. ეგრევე მხატვრობაში გადაინაცვლა ამ ინსპირაციამ. მუსიკის ხელოვნების შერწყმა იყო სხვადასხვა სფეროს დარგის მიმართულების. ძალიან მნიშვნელოვანია თიკო, სწორედ ამას ვხედავთ თითოეული შენი ნამუშევრიდან. Როგორც აღნიშნე, მრავალფეროვანია, არ არის მხოლოდ ერთი ხაზი დაცული, არამედ თითოეულ კუნჯულში სულ სხვადასხვა ემოციას ეძებს. თუმცა, საინტერესოა ეს ემოცია საიდან მოდის თიკოსთვის? ამ შემთხვევაში გიტარისტის ემოცია მივხვდით. Შეიძლება იქაც დაიბადოს უცბად ინსპირაცია სტუდიაში? Შეიძლება დაიბადოს. Არის ნამუშევარი, რომელსაც ვერ შეიძლება ვერასდროს? Არის განსაკუთრებულად რამოდენიმე ნამუშევარი, ერთ-ერთი ბუ, არის ლეოპარდი, ორი ლეოპარდი. Არის ბალერინა, ესეთი მოსეკვავეს მოძრაობაში. Მე ამას ყოველი შეხვედრისთვის გეკითხები და მაინტერესებს შეიცვალე თუ არა აზრი. ძალიან ძალიან მიჭი. ზოგადად ჩემთვის ყველა ნამუშევარი შვილი ვიქნები, იმიტომ რომ მე არ ვქმნი ნამუშევრებს რეალიზებისთვის, ანუ მიჭის ყოველთვის განშორება. მე მინდა რომ უფრო მეტად ინსპირაცია ვიყო ახალგაზრდა თაობისთვის და რაც შეიძლება მეტი мотиваცია ჩაუსახო მათ. ასეა, ნამდვილად უამრავ ადამიანს უსახავ мотиваციას და ძალიან ბევრი ადამიანისთვის მაგალითი ხარ. ინტერიერის დიზაინსაც უთმობ დროს ამავდროულად. ძალიან ბევრი საქმე გაქვს შეთავსებული და ძალიან მახარებს, რომ ამდენ რამეზე გვაქვს სასაუბრო და მახარებს, რომ დაგვიბრუნდები ნოემბერში კვლავ და აუცილებლად კვლავ ნარატივში უნდა გავერთიანდეთ. სხვა გზა არ არის, განვიხილოთ იმ გამოფენის ბენეფიტები და ფიქრების ზღვასთან პრეზენტაციის ბენეფიტები. გპირდები? აუცილებლად გპირდებით. კიდევ ერთ გარეშე წარმოუდგენელია, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ტელევიზია ხართ და ნუ ჩემი გადაცემა ძალიან მიყვარს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გვიყვარ ხარ შენ და ძალიან გვიამაყები. დიდი მადლობა თიკო სანიკიძე, მხატვარი, არქიტექტორი, ინტერიერის დიზაინის სპეციალისტი. ახლა უკვე მხატვრობა, მწერლობა აუცილებლად შეზავებული უნდა ვნახოთ ნოემბრის პრეზენტაციაზე, თუმცა მე მანამდე მექნება ამის საშუალება და გაგიზიარებ ცხადი იმ ემოციებს. თიკოს უღმესი მადლობა მობრძანებისთვის და იმ ინსპირაციის ის რომელსაც ყოველთვის გვიტოვებს ნარატივში, ველოდებით კვლავ სულ რამდენიმე თვეში კვლავ საქართველოს უბრუნდება მორიგი სამოტივაციო ხაზით და მორიგი საამაყო მიმართულებით, რომელიც ყოველთვის ჩვენს ჟამთა აღმწერულ ნუსხაში საპატიოდ არის წარმოდგენილი. თიკო სანიკიძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ვემშვიდობებით დროებით მას.